მე ვარ ნინა. 21 წელი გავატარე ოპერისა და ბალეტის თეატრში, როგორც ბალეტის მსახიობმა. დღეს მე ვასწავლი გაწელვებს. გაწელვები აუცილებელია როგორც სპორტსმენებისთვის, მოცეკვავეებისთვის, ისე ჩვეულებრივი ხალხისთვის. გაწელვების გაკეთება შეიძლება როგორც დილას, ისევე საღამოს, ვარჯიშამდე, ვარჯიშის შემდეგ. ჟანგბადი მიეწოდება კუნთებს, სისხლის ნაკადი მიეწოდება კუნთებს და ძალიან სასარგებლოა მთელი ორგანიზმისთვის. თუ უძილობა გაქვთ, ის მოგიხსნის შფოთვას, მოგიდუნებს მთელ სხეულს. გაწელვების გაკეთება შეიძლება 7 დღემდეც, თუნდაც არა აქვს არანაირი უარყოფითი. გაწელვები ჩვენ თავდაჯერებულობას, მოქნილობას გვიზრდის, საკუთარ თავთან ჰარმონიას. თავდაჯერებულები ვაგრძელებთ ჩვენ მოღვაწეობას სპორტში, ცეკვაში თუ ჩვეულებრივ ცხოვრებაში.